იყო 2017 წლის 13 იანვარი. ვასულებდი სამსახურებრივ მოვალეობას დავით ნაკაშიძესთან ერთად. ვიმყოფებოდით ზესტაფონში, ბაზრის ტერიტორიაზე, ჯანტურიას ქუჩაზე. და ვახდენდით პატრულირებას ბაზარში. რათა იყო ძველი ახალი წლის წინადრე იყო, ძალიან ბევრი ხალხი იყო, ასევე ბაზრობის დღე იყო. თან ეს ქუჩა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზესტაფონში არის ორი საავადმყოფო და სასწრაფოს რომ შეფეხება არ შეექმნას, ამიტომ მნიშვნელოვანია და აი ამ გზაზე რაიმე რომ არ ყოფილიყო შეფერხება მოძრაობის, ვახდენით პატრულირებას. მოძრაობდით კვალითის დასახლებიდან, ან ზედა მხრიდან მოძრაობდით სამკერვალო ფაბრიკის მიმართულებით. იყო დაახლოებით შუა დღე, 12 პირველი საათი იყო დაწყებული. საჯესთან ვიჯექი მე, პიკაპით მოძრაობდით, ჰაილუქსით. სახაჭაპური აიასთან არის ბაზრის, ახალი ბაზრის გამოსასვლელი. საიდანაც ჩვენ მოძრაობდით მანქანების მწკრივში, იყო ძალიან დიდი მოძრაობა და მარცხნიდან აი ამ გამოსასვლელიდან გამოვიდა როვერის ფირმის მანქანა სწრაფად და ჩვენს წინ მიმავალ მანქანას ჩაუჭრა. არ დაუთმო გზა გავლისუფლების მქონეს და ჩადგა ცხვირით მანქანების მწკრივში და ვეღარ შეძლო მოძრაობის გაგრძელება. ჩვენ მქონდა ცოტა ისეთი რეაქცია, რომ არ ვართ მიჩეული ასეთ საქციელს, მითუმეტეს როცა პოლიცია არის, ხალხი უფრო მეტად იჩენს პატივისცემას კანონის და პოლიციის მიმართ და რაღაცნაირად გაგვიკვირდა კიდეც რა. როგორც იქნა რამოდენიმე წუთში ეს მანქანა ჩადგა მწკრივში, ჩვენ გამოვედით მწკრივიდან, გაუჩერეთ გვერდით, საიდანაც გვერდი გვერდ აღმოვშთით და დავით ნაკაშიძემ მიმართა მძღოლს, ბატონ გურამს, რომ გაეჩერებინა მანქანა. გურამის რეაქცია იყო ასევე მოულოდნელი და უცნაური. დაუძახა იქენა, რომ აი ბიჭო მეჩქარებაო და აგრძელებდა მოძრაობას. დავით ნაკაშიძე ჩამოვიდა მანქანიდან, მივიდა მძღოლთან და კატეგორიულად მოთხოვა უკვე, რომ გაეჩერებინა მანქანა. წარუდგა ჯერ და შემდეგ უთხრა, რომ გააჩერე მანქანაო. გაჩერდა ამათი მანქანა, შეჩერდა. მე ჩემი ავტომობილი გავაჩერე უკიდურესად მარჯვნივ ამათ მანქანის წინ და ველოდებოდი, რომ ნაკაშიძე მოვიდო და მოიტანა საბუთებს, შეუდგინდა შესაბამის ოქს და სადღაც ერთი წუთი შეაგვიანდა და თან შევხედე სარკეში, რომ რაღაც საუბარი მიდიოდა. ჩამოვედი მეც მანქანიდან, მივედი, ვიკითხე რა ხდება დავით, საბუთებს არ მაძლევს ესეთი ის მითხრა. შემდეგ მიმართე მძღოლს, რატომ არ აძლევთ საბუთებს, მეთქი პოლიციელები გეუბნები, რომ თქვენ რატომ უნდა მოგცეთ საბუთები, ასეთი პასუხი გაქვსა, თქვენ უფროს დაურეკეთო და იცის იმან ვინც ვართ, თქვენ არ მოგცემთ საბუთებს. ესეც რაღაცა უცნაური პასუხი იყო და კითხე კიდეც, მე თქვი რამე დიპლომატიური იმუნიტეტით ხომ არ სარგებლობთ, ან რა ხდება მეთქი, რატომ არ გვაძლევთ მეთქი საბუთებს. არაო რა, არ გაძლევთ თქვენ, რატომ უნდა მოგცემთ დაურეკე, შემოფროს იცის ვინც ვართ რა და ეტყვისო და ცოტა ისეთი ტონით საუბრობენ და მე აღვხსენი, რომ თქვენ პოლიციელის კანონიერ მოთხოვნას არ ემორჩილებით მეთქი და არ გვაძლევთ მეთქი საბუთებს, თქო. ხო, არ გვაქვსო. ახლა მე შემდეგ გვერდში უშდა, მე დავხინდა შეიძლება და იქე გადმოწეული ისიც პასუხობდა, რომ აუ არ თავი დავანევე რა, არ ვართ ვიღაცეები და ესეთი ტონით, რომ შეგვიშვიო რა. მეც ამაზე გავაგზელებთ კვლავ, რომ აუხსენით, რომ თუ თქვენ არ ემორჩილებოდით, თუ თქვენ არ დაემორჩილებით პოლიციელის კანონიერ მოთხოვნას, მაშინ დაგაკავით ადმინისტრაციულ წესით შესაბამისად. რაზეც შემდეგ გურამმა თქვა, რომ საბუთები არ მაქვს. აი როცა გაიგო, რომ უკვე დავაკავებდი ასეთ საქციელზე, საბუთები არ აქვს, არ მაქვს საბუთები. მაშინ თან ჰქონდა რაღაც წითელი თვალები ჰქონდა, მე თქვი ფხიზელი ხარ მეთქი, ცოტა ისეთ
საუბრობ კი ფრიზელი ვარ და თუ საბუთები არ გაქვს და ვერ ვადგენ ვინ ბრძანდებით თან არც მეუნებით სახლზე ვარს მაშინ ჩამობრძანდით წამოყვებით პოლიციაში დავადგენთ თქვენს პიროვნებას და შემდეგ შესაბამისი ღონისძიების გატარების შემდეგ წამბრძანდით თქვენ ამაზეც რა თქმა უნდა ქონდა იგივე ტონის საუბარები საწამოხო ხა დაჯიქი და წაი და გამოხვები თუ გინდა ჩემი მანქანით ხა მე სად უნდა წამოხვევ აი ზუსტად ეს ტონი ქონდა რა და კიდევ აუხსენ რომ თუ არ ემორჩილებ ჩვენს გამომეთქო დაგაკავეთ მეთქი რა და გამოუყარებ ჩამომძანით მეთქი ძირსკო რა ამასთან ამავე დროს ბატონი მე რა ვიცი ქედან გვეპასუხება რომ ბიჭო დაკარგავ სამსახურს და ასეთი ვიღაცები არ ვართ და ასეთი ის არის რა და მუთხარი რომ თქვენ არ გესაუბრებით არ ხართ ძოლი ვესაუბრებით ძოლ სამართალ დამღებს და თავ თქვენ შეიკავოთ თავი მეთქი რა და გურამს კლავ მოუწოდე არ დამემორჩილა ისევ და მოვკიდე ხელი რომ ჩამომძანით მეთქი გაკავებ თქო რა გურამმა ხელი მუხეშად რა ხელი ჩაწი ბიჭო ტელეფონზე უნდა დავრეკო რა უნდა ჩამოვიდე ძირსო და ანუ ეს რომ მივიღე მე უკვე მოვკიდე კამარში ხელი ანუ იჯდა და კამარში მოვკიდე ხელი და გადმოვიყვანა და როგორც კი დავიწყეთ აი ფიზიკური ძალის გამო გადმოგვიყვანა მანქანიდან იძულებით აი აქ ვიწყევა უკვე მე და ფხიდაშელის აგრესიულის გადმოხტა მანქანიდან ეს მოუვა რა და თქვენ ბიჭო რას მოდიში და რას აი თავზეო აი ამ სიტყვებით და ან მოგვაშორა მანქანას ხელის ქვით რა ეს ხელი დაგვარტყა ორივე ეს ასე გვერდი გვერდ ვიდექით მე და დათო რა და ხელი ყრა და ვერ გავიგე მე თქვენ ეს რა ხდება აი ძალიან მოულოდნელი ის იყო ამიტომ ასეთ რაღაცთან ფხიზელი იყო აი ნასვამისგან შეიძლება ველოდებოდე ფხიზელია ხო კაცი და ხელი ყრა და თქვენ ბიჭო მიგონიათ თავ რას გადაისხით თავზე და ეს რო გააკეთა მოვკიდე ჩავლება გავუკეთე რომ მე თქვი პოლიციელები ვარ და ვიღაცაში არ შეეგეშალოთ არაგერიოთ და მე რაო რო პოლიციელები მაგალია ჩემზე და ვაფშე გაგასაცოდავებ თუ რა და თავი ჩამარტყა ეს მომარტყა თავი რა სახეს სამაში თვალში თავზე და შუბზე და ну რა თქმა უნდა დავიხიე უკან და ეს რო დაინახა ნაკაშიძე ჩაავლო ხელი ეს შემოხვიე ხელი ხელი კისერზე მეორე ასე ინგლისის გამონა და ჩაეჭიდა შეეცადა რომ შეეკავებინე ეს უკვე იმაზე იყო რა ამ დროს მე დავრეკე რომ ჯუფი ვიტყოვე დავრეკე პოლიციაში და ამ დროს ხდება ის რომ ნაკაშიძე ამათი მანქანის წინ კაპოტზე ეს გადაწვნენ რა ანუ მიაწვა და ეს გადაწვა და მარცხენა ხელით დაუწო უკვე ცემოთ და თან იგინება თქვენი დედა და თან ურტყავს და მეც მივედი მომიშორა ფეხი მკრა ფეხით მომიშორა მარჯვენა ფეხით ამ დროს გურამიმ გააღო კარები განხანიდან ჯერ ანუ განხანიდან განუსული კარები ქონდა ღია და აი კარებიდან ამიდან დააკავა ისა ზემოდან რა და ნაკაშიძე და ჩაავლო ხელი და ანუ დარჩნენ ისე რა ეს ცოტა ფიზიკურად ძლიერია და ვეღარც იქეთ გადავიდეთ ვეღარც აქეთ და ვართ ამ ჭიდილში რა როგორც იქ და მე გამოსოცდნენ აქეთ გამოსოცდნენ დავაწვინეთ ძირს ეს ღიდაშელი მაგრამ ამ დროს მოვიდა გურამი გამოვიდა კარებიდან და ჩამოვლო ხელი ეს უკვე მომხვიე ხელი და თან ის გინება ერთი ამბავია რა და აი შეიგრიბა ხალხი და ანუ მომაშორა იმას რა დათოს მომაშორა ნუ ვეხმარებოდი და მომაშორა ან ფაქტიურად დამაკავა ვეღარ შევძელი ვარ დამაკავა და ხელი გამიშვი მეთქი უძახი რომ გამიშვი ხელი რა შეიძლება მაგ დანაშაული და ნუ ვაკეთებ მაგას ნუ როგორც იქნა მე დათოს ეცა დათოს მოხვიე ხე ამასობაში ის შემომეხა რა ეს მაისური რაღაც უხეშად რომ ამასობაში დათოს ეცა მე და ისევ ჩემი თანამშრომელი დავით ნაკაშიძე დიახ დათოს ეცა მე ამ დროს ისევ მივედი მივეხმარე ეს ფეხზე წამოუდგა ანუ მე რო გურამა მომაშორა დათოს ამან შეძლო რომ წამომდგარიყო რა ერთმანეთში ჭიდაობენ და გინევა რომ წამოდგა ისევ ფეხზე და ამასობაში მოვიდა ჯგუფიც რა ну მე რომ მივედი მე ისევ ჩემზე განმოვიდა ანუ ეს ხან ერთ მოვაშორებს ხან მეორეს უშლის ხალხს ხან მე მომაშორებს აი ეს სიტუაცია მიდის რა მოვიდა ჯუფი ისევ დაყავებული ყავდა გამიშხელი მეთქე უკვე დაინახა პოლიციელები რომ მოვიდნენ და ფაფშ გაჩერდა რა ანუ დაარგენ თავზე და აი ზურა გაჩიჩილეს განმოხდა რომ ბიჭო რა ხდება რა ამბავში ხარ და ხელი გაუშვი და შე გაჩერდა გურამი გაჩერდა და ის იგინება ისევ და უკვე ეცნენ იმასაც ბიჭები დააკავეს ძირს იმოსნეს დააკავეს მე ჩვენ გურამი დავაკავეთ და ეს სიტუაცია უცებ განეიტრალა უკვე ის ვეღარ შეძლო ვერც ერთმა ისა
და შემდეგ გადმოვიყვანთ პოლიციაში რა, პოლიციაში მოვედით. დათოს კონდა ცხვირი გატეხილი, ანუ დასხვა სისხლი ასე აწვეთავდა თავზე რომ ედგა. თავზე რომ ედგა ზემონ ეს სისხლი ასე აწვეთავდა იმას რა, თხიდაში. და ეს ცხვირი გატეხილი თვალი დაზიანებული და ასე შუა იმაში დღისით, ცემეს პოლიციელები რა.